ჩვენი აზრით, ქალის ცხოვრებაში რა არის უმთავრესი? ეხლა დავაკონკრეტებ კითხვას ჯერ მომწერთ. ანუ, აი წარმოიდგინეთ ქალი, ბედნიერი წარმატებული ქალი. მას ჰყავს საყვარელი მამაკაცი, ოჯახი აქვს ამ მამაკაცთან, ჰყავს შვილები, ამ ქალს ჰყავს სამხანაგები, ამ ქალს ჰყავს მშობლები და ნათესავები. ამ ქალს აქვს პროფესია და საკმაოდ კარგი კარიერა. შესაბამისად აქვს ნორმალური სახლი, ნორმალური მატერიალური შემოსავალი. ყველაფერი აქვს. მაგრამ თქვენი აზრით, აი ამ ჩამონათვალში, აი ამ ჩამონათვალი გავიმეორებ, ხო? ესე იგი, ოჯახი, სადაც შედის მამაკაცის სიყვარული ბავშვები, ხო? ამხანაგები, მეგობრობა, მშობლები და ნათესავები, პროფესია და კარიერა, მატერიალური შემოსავალი და მატერიალური ფასეულობები. აი ამ რაღაცეებიდან ქალისთვის ყველაზე მთავარი რა არის? აბა, ზოლოდები თქვენს პასუხებს. ჩამონათვალიდან თქო გოგოებო, რა გჭირთ? ის ქალი ბედნიერია. ბედნიერის შემადგენელი ნაწილები ჩამოთვალე მე ხა ბედნიერების. შესაბამისად, აი იქიდან რაც ჩამოთვალე, რა არის მთავარი? ოჯახი თამარი გწერს. მე დაგწერს, როდესაც პირადი ბედნიერება არ გაქვს, ყველაფერს დანარჩენს არაფერს აზრი არ აქვს. გეთანხმები ნიტა? ოჯახი. Кейти წერს რომ რამოდენიმეა მთავარი, თამრიკო წერს რომ ოჯახიო. ძირითადად რა თქმა უნდა, ქალებიც ერთმეორისგან განსხვავდებიან, მაგრამ 99 თუ არა, 90% ქალებისთვის ყოველთვის გოგოებო, უმთავრესი არის სიყვარული, გვერდში მამაკაცი და შვილები. ანუ ამ ყველაფერს ერთად ქვია ოჯახი. ბავშვები და ოჯახი. კი, აბსოლუტურად. არის ხოლმე ისე, რომ ბავშვები გყავს, მაგრამ მამაკაცი არ გყავს, ან არ გიყვარს, ან მას არ უყვარხარ. ამ შემთხვევაში ბედნიერებაზე საუბარი არ არის მოგეხსენებად. ამ შემთხვევაში მოთმენაზეა საუბარი და მოთმენას და ბედნიერებას ერთმანეთთან არავითარი კავშირი არ აქვს. ვერავის ვერ დავეთანხმები ამაში. ნინო წერს, თავარია ჩემი აზრით, იმ მამაკაცს უყვარდე და ამას გძნობდე. ხო, მაგაზე საუბრობ, სიყვარული. სიყვარული ოჯახი. ანუ, რატომ გეკითხებით და რატომ გესაუბრებით ამაზე, ხო? გავიმეორებ, ქალების 90%-ისთვის მნიშვნელოვანი არის აი ეს: ოჯახი, სიყვარული, საყვარელი მამაკაცი თავის ბავშვებიანად. იმიტომ რომ არის, როდესაც ყავს ეს საყვარელი მამაკაცი, მაგრამ ბავშვი რატომღაც არ გეძლევა და არც შემთხვევაში დიდ ბედნიერებასთან არ აგვაქვს ხოლმე საქმე, როგორც ყოველთვის ძალიან აწუხებს ქალს ეს პრობლემა და ძალიან აი ამაში არის ხოლმე გადართული. ეს სხვა საკითხია, ახლა ამას ჩვენ არ ვეხებთ. კარგი. და ახლა თქვენ მიპასუხეთ ისევ, გავიმეორებ აი ამ ჩამონათვალს და იქიდან კაცისთვის რა არის მთავარი? ანუ წარმოიდგინეთ მამაკაცი, რომელსაც ჰყავს კარგი ოჯახი, მოსიყვარულე ცოლი, ცოლს უყვარს, კაცსაც უყვარს, ბავშვები ჰყავთ, ყველაფერი მშვენივრად არის. მერე აქვს ჰყავს მშობლები, ნათესავები, ყველაფერი კარგად არის. ჰყავს მეგობრები, ძმაკაცები, ჰობი აქვს ერთობა მათთან ერთად, ყველაფერი კარგად არის. აქვს კარგი პროფესია, კარიერა. ყველაფერი კარგად არის. აქვს კარგი მატერიალური შემოსავალი და მატერიალური ფასეულობები, ხო? თქვენი აზრით, კაცისთვის აი ამ ყველაფერი კარგიდან უმთავრესი რა არის? გოგოებო, საყვარლებო, მომისმინეთ ერთ წამს კითხვას დაუკვირდით და კითხვაზე მიპასუხეთ ხოლმე, ხო? კარიერა, აღიარება, თვითგამოხატვა, გვეუბნება ნინო, ენჯი გწერს ოჯახიო, წარმატებული კარიერა, ოჯახი, ოჯახი ალბათ, სიყვარული. გოგოებო, მე თქვენ გეტყვით, რომ აი წარმოიდგინეთ მამაკაცი, აიღეთ ორი მამაკაცი, რომელსაც ერთს ყავს კარგი ოჯახი,
ჰყავს კარგი საყვარელი მოსიყვარულე ცოლი, შვილები, მაგრამ არა აქვს კარიერა და არა აქვს შემოსავალი. დაიღეთ მეორე კაცი, რომელსაც აქვს კარიერა, არის პროფესიონალურად ძალიან წარმატებული, შესაბამისად აქვს კარგი შემოსავალი, შესაბამისად აქვს კარგი საცხოვრებელი, კარგი მანქანა და ამ ორ მამაკაცში ვინ იქნება წარმატებული? კითხვა გასაგებია? ბედნიერებაზე არ ვაპარაკობთ. მეორე, სალომე, ცდები ძალიან. ხო, მამ კიდევ უფრო მეტს გეტყვით. ის აი მამაკაცი, რომელზეც ვისაუბრეთ წეღან, რომ საყვარელი ცოლ-შვილი ყავს, მაგრამ კარიერა და ფული არა აქვსო. იმ საყვარელ ცოლ-შვილს და იმ სიყვარულს და სიამტკბილობას დიდხანს ვერ შეინარჩუნებს. იმიტომ რომ არც ერთ ქალს არ ჭირდება ტრანგამოგლეჯილი კაცი. ეგეთი კაცი თუ ყავს, იმაზე ხარ მოთმენაზე და ატანაზე. და არა, შინდინა ძალიანა დღეს ჩახაღმილი გაგიკეთეთ ჭიხირთმა. მურამ მიმეტყვით მაგას, რომ აი ეგრე ძალიან მიყვარს, ჩემი ტრანგამოგლეჯილი და უქნარა ქმარი, რომ ფულსაც მე მიშოვე და იმას კიდე ხელისგულზე ვატარებო. სისულელია. მეთანხმებით? ანუ რისი თქმა მინდა ამით, იცი? კაცების 90% ისე ვიტყვი, რომ კი რა თქმა უნდა არსებობს გამონაკლისები, მაგრამ კაცების 90%-ისთვის მთავარი არის, გოგოებო, კარიერა, პროფესია, მეგობრებიც. გეტყვით რატომ? იმიტომ რომ კაცისთვის სოციალური წარმატება არის უპირველესი და უმთავრესი. გასაგებია? ეს იმიტომ კი არა, რომ კაცი ცუდია, ან კარგია, ან ქალი უფრო კარგია, ან ვიღა, არა. როგორც ქალებში არის ჩადებული აი ამ ოჯახის შექმნისა და მოვლის პროგრამა, ისე კაცებში არის ჩადებული აი ეს სოციალური აქტივობის, სოციალური წარმატების, სოციალური ისე შემოტანი უნდა იყოს კაცი. და ეს პროგრამა არის მასში ჩადებული. გამიგეთ? რისი თქმა მინდა ამით, რომ შენ, როდესაც ყავს კაცი, ყველაფერი კარგად არის, სიყვარული, ბავშვები, ეს, ხო? ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ესე, რომ ქალები უჩივენ, რომ აი არ არის, კი ყველაფერი კარგად არის, სათანადო ყურადღება არ არის, სათანადო, აი ოჯახს იმდენ დროს არ უთმობს, რამდენსაც მე უთმობ, ხო? ანუ გოგოებო, იმიტომ არა, რომ ეს კაცია ცუდი, იმიტომ რომ კაცები არიან ასე მოწყობილები. პირველ რიგში. აი რომ წარმოვიდგინოთ წრე, ხო? დახატე წრე. შუაში არის ცენტრი ამ წრის. ქალის მოძრაობის ვექტორი ყოველთვის არის გარედან შიგნით. ყოველთვის, რასაც არ უნდა აკეთებდეს ქალი, მისთვის მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყავდეს გვერდით მამაკაცი და რომ ჰქონდეს ოჯახი. კაცისთვის კიდე ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია მისთვის მისი სოციალური აქტივობა, სოციუმში გამოვლინება, სოციალური წარმატება, თვითდამკვიდრება, რომ გარშემო მყოფებმა შეაფასონ, რომ ხო, აი ეს ოჩაღია, მაგარი ტიპია, ხო? და შესაბამისად, როგორც ეს ტარანტული როყავს სახლში და არ ბრაზდები ამ ტარანტულზე, რომ ის არაყეფავს, როგორც შენი ძაღლი ყეფავდა. არყეფავს და აბრაზდები, იმიტომ რომ იქნებ სხვა ტიპია, სხვა პროგრამებია მასში ღმერთისგან ჩადებული, სხვა დანიშნულება აქვს. იგივენაირად კაცზე არ უნდა გაბრაზდე, ხო? გარკვეულ ფარგლებში, რა თქმა უნდა, გადახრებზე არ მაქვს საუბრები, რომ ის იგივენაირად თავის სიყვარულს ვერ გამოხატავს და იგივენაირ დროს ვერ დაუთმობს ოჯახს. გასაგებია? იმიტომ რომ მასში სულ სხვა პროგრამაა ჩადებული.